გასალოდები, ხალხი აქ რეპეტიციობს. ვაი, მე ძალიან ნერვიულობ, მსაჯებიც იქნებიან. ზაიცევა დიანა აქ არის? არა. ძალიან კარგი, სანამ ზაიცევა და მისი მეგობრები აქ არ არიან, დრო უნდა ვიხალთოთ და მსაჯები გავაოცოთ, რომ ჩვენ აგვერჩიონ ამ ბიჭის და გოგოს როლისთვის შოუში. კარგი პატრიკ, მოდი ვივარჯიშოთ. ეე, მარუსა, არ ვაპირებ შენს კოცნას. მომისმინე პატრიკ, თუ არ ივარჯიშებ, არ აგვერჩიონ შოუსთვის ბიჭი და გოგო. მიდი, აკოცე ახლავე. კარგი. მოიცა და იანა არ მესმის. პატრიკი და მარიუსა თამაშობენ მთავარ როლებს, რატომ გოცნიან ესენი? ლეილა რა გჭირს? აკოცონ ამათ მართმანს, ჩვენ მსაჯებს გავაუგნებთ ჩვენი ნიჭით. ფუ, მარუსა, შეწყვეტე ჩემი კოცნა, სველი ვარ. ძალიან კარგი, ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ პატრიკ. ლეილა, ახლავე უნდა ვივარჯიშოთ და ჩვენი ნიჭი დავანახოთ. რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენი სამსახიობო ნიჭი ვაჩვენოთ. იანა, არ გაკოცებ. ლეილა, გაგიჟდი, მე კი არ მაკოცო, იტირე. დიანა, რანაირად ვიტირო, ჩემი ცხოვრება ხომ იდეალურია? იდეალური არა არ არის, იტირეთ ხო? გოგოებო, ბიჭებო, იჩქარეთ, ჩვენ მსაჯებს გავუადეთ, არა! მურჩელო და საუკეთესო მსაჯები არიან აქ. დიანა, დიანა, შენ მთავარ როლს მიიღებ და გაკოცე. შენ ოცნებებში დიმა. ო, არა, პანიკაში ვარ, რეპერი ვიქნები. კარგი, ახლა გავირეპეტიცებ. მხოლოდ 15 წუთი დაგვრჩა, მიდით, იჩქარეთ. მოდით, მსაჯები ჩვენი მოკნილობით გავაოცოთ. მიდით, გაიმეორეთ. ჯანდაბა, ზაიცევა მოვიდა. არა უშავს, მოდი რეპეტიციოთ. გოგოებო, ამას ხედავთ? დიანა, მთავარი როლი ჩვენი იქნება, ჩვენ მოვიგებთ. მისმინე, მოდი ახლავე ვირეპეტიციოთ, ჩვენი იქნება მთავარი როლი. ხო, მურჩელა ამათ არც კი შეხედავს. ჰეი! ეს რახმებია რა, თხები ხართ? ხო, ჩვენ ჯერია, უნდა ვირეპეტიციოთ. საჯები თქვენ არც კი შემოხედავთ. პატრიკ, მიდი და აკოცე მარუსას. კოსტა მურჩელას გააკვირვებ, კოსტა მურჩელას გააკვირვებ. ბანდა, მომყევით, ტანსაცმელი გამოვიცვალოთ. მეგობრებო, ჩვენ მოვიგებთ. შენს ოცნებებში, პატრიკ, მორჩა ყველაფერი. გოგოებო, თქვენ ბომბი ხართ. დიანა, ეს რა არის? გადაწყვიტე რომ ჩემი კოსტუმის იდეა მომპარო, მაინც ვერ მოიგებ. ხო, წაგეთ. გოგოებო, თქვენ ძალიან ლამაზები ხართ, აუცილებლად მოიგებთ. დიანა, ეს დასაცმელი ძალიან ბევრჯერ მწმია აქამდე. შენ გადაწყვიტე რომ მოიპარო ჩემი კოსტუმი. დამშვიდდი დიანა, მაინც ჩვენ მოვიგებთ. ხო, ვერ ხედავ დიანა, ჩვენ უფრო მაგრები ვართ. აх, ნერვებს მიშლით. გოგოებო, ისე წამი დამელოდეთ. გოგოებო, ამას ხედავთ? თავდაჯერებულობას კარგავენ. ხო. კარგი გოგოებო, ჩატენეთ. იანა, ეს რა არის? საწავიღოთ სვიტრის ქვეშ. მეური ჩავტენოთ? ყველაფერი მარიუსა. გოგოებო, ამას ხედავთ? მაგათი გეგმა გაიგეთ? კარგი, წინდები. რა? წინდები გაიხადეთ. დიანა, რაში გჭირდება ამათი წინდები? გოგოებო, ჩატენეთ. კარგი. ეგ წინდები ვერ დაგიხმარებათ, ჩვენ მოვიგებთ ჩვენი ნიჭის გამო. გოგოებო, წავედით? იანა, ჩემი წინდები გჭირდება? ბიჭებო, წავედით. ძვირფასო კოლეგებო, იმედი მაქვს ჩვენ შევძლებთ ვიპოვოთ მსახიობები ჩვენი გადაცემისთვის, გოგო და ბიჭი. მოდით ჩვენი მონაწილეები მოვიწვიოთ, დავიღალელოდინით. მონაწილეები მზად არიან. დიმა, კარგად გამოიყურები? საუკეთესო ხარ. და მე? შენც კარგად გამოიყურები. ბავშვებო, მგონია რომ ჩვენ მოვიგებთ კასტინგს. იგი, იანა, წყალი გინდა? წყალი არა, მე მთავარი როლი ვიღებ. მოვიგებთ ამ კასტინგს. შანსი არა. შეგვიძლია კასტინგი დავიწყოთ. მონაწილეებო, შეგიძლიათ შემოხვიდეთ. საბოლოოდ. დიანა, მურჩელა ვინ არის? შუაში რომ კაცი ზის ქერათმიანი. შენ დიანა ხარ? თქვენი თავი გაგვაცანეთ, ვინ ხართ? იჩქარეთ, თორემ მართლა არ მომწონს აქ ყოფნა. სხვა კასტინგებიც მაქვს დღეს. კარგი, გვაჩვენეთ თქვენი ტალანტები. გოგონა ვარდისფერში. ვაი მე, ჩვენ ჯერია, ჩვენ ჯერია. ჩვენ ცეკვა მოამზადეთ. მზად ხართ? ხო, დავიწყოთ. 1 2 3
კარგი, გასაგებია. ეს 2018 წლის ტიკტოკია. რამე უფრო ახალი არ გაქვთ? ძალიან ნერვიულობ მეც. გოგოებო, არ ინერვიულოთ, ვერ ხედავთ ფსაჟებს, არ მოწონთ. მურჩელა 17 ლაპარაკობს. გეთანხმები. გოგოებო, რა გავაკეთოთ? რამე უნდა მოვიგონოთ. კარგი, ნასტია, მიდი, აჩვენე შენ ინიჭი. ან ჯიჯი შენ. მე ტირილი შემიძლია. მიდი, მიდი. მოიცადეთ, ამას შეხედეთ, ის გოგონა ტირის. მურჩელა, არ შემიძლია ტირილი, მაგრამ აუცილებლად ჩვენ უნდა აგვირჩიოთ. ჯიჯი, კარგი, რა, რატომ ვერ ტირი? აх, ნასტია, რა გავაკეთოთ? არ ვიცი, ძალიან კაცრები არიან. კარგით, იცით რა, ახლავე დაგიმტკიცებთ, რომ მე გჭირდებით ამ როლისთვის, მთავარი როლისთვის შოუში ბიჭი და გოგო. აი, ახლავე გაჩვენებთ. დიმა, ძალიან დიდი ხანია ამის თქმა მინდოდა. ძალიან მიყვარხარ. თხო, დაქორწინდი ჩემზე. მოიცადეთ, მოიცადეთ, სიყვარული. ვაიმე, რა კარგია. არა, საკმარისი სიყვარული. რა, ძლიერი არ არის? ძლიერი გზნობები გინდათ? დიმა, იცი რა, ჩვენ აღარ ვართ ერთად, გშორდები. დახვამდის, კოსია. მიყვარხარ ძალიან. ჰა, როგორც ყოველთვის, ჯერ სიყვარულია, შემდეგ ზიზღი. გონია ზუსტად ისა, რასაც ამდენი ხანი ვეძებ. ამას ვგრძნობ. მოიცადე, მარჩელა. კიდევ ბევრი სხვა მონაწილეც არის დარჩენილი. მორჩა, ჩვენ გვირჩევთ? მოიცადე, კოსტა, ამას როგორ ამიხსნი? დიმა, დაწყნარდი. უბრალოდ როლია ეს. რომელი როლი ეს? ნამდვილია. დიმა, კოსტა! მომისმინე, მურჩელა, მე შემიძლია გავრეპო. მომისმინე? ერთხელ იყვნენ ისინი, მათ ერთმანეთი უყვარდათ, მაგრამ შეწყვიტეს სიყვარული. იცით რატომ? იმიტომ რომ ის ნამდვილ უკრაინულ ბორშტს არ ამზადებდა. გესმით ჩემი? მე უნდა ამირჩიოთ, აუცილებლად უნდა ამირჩიოთ. გაიგეთ? ამირჩიეთ. გმადლობთ, გასაგებია. ფეხი ჩაწიეთ მაგიდიდან, თუ შეიძლება. მურჩელა, იცოდე, ჩვენ თუ აგვირჩევ, ყველა უყურებს თქვენ შოუს. კარგით, კარგით, დაგირეკავთ შემდეგ. შემდეგი? ბავშვებო, მომისმინეთ, დაველაპარაკეთ და ჩემი ნიჭი დავანახე. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აგვირჩევენ. ეს ძალიან კარგი. შემდეგი. აქ წერია, რომ ისინი ცუდი ბანდა არიან. ეს რას ნიშნავს? უთხარი შემოვიდნენ. ვინ არის მურჩელა? რომელია თქვენგან მურჩელა? ძალიან უცნაურები არიან. არიციან ვინაა მარჩელო. ხო, მათ არიციან, მე ვარ მარჩელო. მომისმინე მურჩელა, ჩვენ ძალიან დიდი ხანი ვემზადებოდით და ჩვენი ნიჭი უნდა გაჩვენოთ. უბრალოდ ბომბია. გაჩვენეთ. 1 2 3 წავედი. მარიუსა, პატრიკ, მიდით. ხო, რა მარუსა, ისევ ხელს მიშლი. პატრიკ, ამ როლისთვის ცოტა ტანჯვა მოგიწევს. კარგი, მარუსა. ვაიმე, პატრიკ, გაჩერდით. მარუსა, პატრიკ. მარუსა. ცუდი არ არის? აქ რაღაც ძალიან დიდი გრძნობაა, მაგრამ ნამდვილ სიყვარულს ვერსად ვერ ვხედავ. ჯანდაბა, ჯანდაბა, ჩვენნაირი რაღაც აქვთ. ხო, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვემზადებოდით, ისინი გვიყურებდნენ. მაგრამ ჩემნაირი რეპი არც ერთს არ ქონია. კოსტა, ამას არ გაპატიებ. დიანა, არჩენ არასდროს არ გაპატიებ ამას. ახალ მანქანას ვიყიდი და არც ერთს არ დაგვსო. დიმა, ეხლა დამშვიდდი, დაწყნარდი, იცოდე შენ გამოამჩვენს დავკარგავთ. დიმა! ჩვენ ხედავთ და გვესმის ყველაფერი და სწორ გადაწყვეტილებას მივიღებთ. ბავშვებო, ყველანი კარგები ხართ. ეს გაიგეთ? ჩემი კოცნა მოეწონათ. მარუსა, ეს შოუსთვის იყო. ბავშვებო, სხვა რაღაცას უნდა ვაჩვენოთ. იცით რა შეგვიძლია გაჩვენოთ? ჩხუბი! მე არ მესმის აქ რასაკეთებთ. რა თქვი? მერთო ჩემო, ეს ზუსტად ის არის, რაც გჭირდება. მათ სცენარის შესაღებიციან? დაოგნებული ვარ, ჩვენი შოუსთვის ყველა გამოგვადგება. ჩვენ მოვიგებთ, ჩვენ მოვიგებთ. არა, ჩვენ. კოსტა, შენი ამ გამოხედვის მე არ მეშინია, ხო იცი? პატრიკ, შენი კოცნა მარუსასთან საშინელი იყო. თქვენ გადაგვაკოპირეთ. ხო, ჩვენგან გადაიმეორეთ ყველაფერი. ხო, თქვენ თავი საერთოდ დაინახეთ? რაო პატარებო, აქ უფროსები ჩვენ ვართ. ჩვენ უნდა მოვიგოთ მთავარი როლები შოუში ბიჭი და გოგო. და ჩემი და მარუსას კოცნა მთავარი რაღაცაა. რა თქმა უნდა, პატრიკ, მე მგონი ყველა უნდა ავიყვანოთ. კიტი, ჩვენ მათ ვერ ავიყვანთ. არა, ისინი ყველანი კარგები არიან. დიანა, ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ. აჰ, არა, ჩვენ ვართ გამარჯვებულები. ვაი, მე მსაჯები ალაგებენ. ბავშვებო, იცოდეთ, ჩვენკენ თუ ხართ კარგი ბანდისკენ, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო. რა? არა, და ჩვენზე პირიქით, ჩვენიც დაალაიქეთ. ჩვენ უფრო მეტი ლაიქები გჭირდება, არა ჩვენ? კარგით, ორივე ბანდასთვის დაალაიქეთ. ხო, და გამოიწერეთ არხით და ზარსაც დააჭირეთ. აბა, კარგად. მოიცადეთ, მნიშვნელოვანი განცხადება უნდა გავაკეთოთ. გაჩუმდი, ჯერ არ მორჩენილა. მნიშვნელოვანი განცხადებაო.
ჩვენ ძალიან ბევრ სკოლებში ვიყავით და ძალიან ბევრი მსახიობები ვნახეთ. მაგრამ თქვენ ნამდვილად გაგვაოცეთ. აი, ეს გაიგეთ? ესე იგი ჩვენ გიგულის ხმა უცილებლად. არა ჩვენ, ჩვენ გიგულის ხმა. არა ჩვენ. მოიცადეთ, ჩვენ უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება. აი, აქ არის. თქვენ ნამდვილად დაგვანახეთ თქვენი ნიჭი, რაც ჩვენ შოუში ძალიან გვჭირდება. ვინდა განახათ ნიჭი, მათ თუ ჩვენ? რა დროზე თქვით? იმით გითხარით, იჩქარეთ. ორივე ჯგუფი ძალიან კარგი არის. გადავწყვეტეთ ყველას წაგიყვანთ ჰოლივუდში. იერა! აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიქეთ ვიდეო, დააჭირეთ ძაღლს და კარგად ჰოლივუდში მივდივართ.